pensa la fighețe în Brușov. E posibil în drumul ăsta, așa de mult lucrurile grafice, nu am dat revele tehnică, văd la multe probleme, nu am dat revele. Avem pohăvi Tbilisis Metropolitan și da, zogă de Tbilisis a transportul compania și s-a ajuns inspectorul ma ucă da ițres mușeoba, ce între s-a adăză gauvița în Tbilisis Mertenertat mat mușeoba, s-a mai bărtat smihari aero compania spre de în absolutul tam și oglă băguax, is șenișnebi zilta taris s-a recomandat eu hasiatis, s-a adgăns compania s-a bărtat mișul în ta catolis nebuli și omisul s-a trebuit să a trebuit tumța, aris iseti recomandat ცები, რომელიც იმედი მაქრო შესრულდება მალე და აქ მომუშავე თანამშრომლების და მოქალაქეების უსაფრთხოება მაქსიმალურად იქნება დაცული. გადასვლის მინისტრთან ერთად დავათვალიერეთ მეტროსადგურები, დავათვალიერეთ ჩახტები, ვიმზავრეთ მატარებლით იმისათვის, რომ დავწუნდეთ რამდენად უსაფრთხოა მეტროში შრომის პირობები და სწორედ ახალშექმნილი სამსახური ჯანდაცვის სამინისტროში აქტიურად ჩაერთო ამ პროცესში. Ჩვენ ხელმძღვანელებმა ვნახეთ მათი მუშაობა, ძირითადი პრინციპები, მნიშვნელოვანია რომ ის რეკომენდაციები, რაც ჩვენ მივიღეთ ამ სამსახურის თანამშრომლებისგან ეტაპობრივად იქნას გათვალისწინებული. Თბილისის სატრანსპორტო კომპანია მიესალმება ჯანდაცვის სამინისტროს მიერ წამოწყებულ ინიციატივას. Ჩვენთვის პირველ რიგში აუცილებელია ჩვენი თანამშრომლების უსაფრთხოება. Ასე რომ უსაფრთხოების ინსპექტორების მიერ იყო რამოდენიმე რეკომენდაცია მოცემული ჩვენს მიმართ, რაც გათვალისწინებულია და ასევე ჩვენ ვაგრძელებთ მათთან თანამშრომლობას.